ეხლა ამ ეტაპზე თავისუფალ თეატრს რაღაც გარკვეული დახმარება აქვს სახელმწიფოსგან, თუმცა როდემდე არ ვიცით, მაგრამ იგივე ჩემ თეატრში ბევრი მსახიობია, რომელსაც ეს ხელფასი არ აქვს და ის გამომუშავებაზეა. არის რამდენიმე თეატრი, ანუ სახელმწიფო თეატრები, არის თეატრები, რომელიც თვით დაფინანსებაზეა და არ დაგვავიზდეს კიდე. არის უამრავი მსახიობი, რომელიც არ არის ეს შტატში თეატრში, მაგრამ აქვს გამოსვლაზე, ანუ სპექტაკლი ითამაშა და მისცეს. ბევრია ესეთი და რომლებიც მხოლოდ ამაზე იყვნენ დამოკიდებული, ანუ მათ საარსებო წყარო მხოლოდ იყო მას, იმიტომ რომ აი კულტურის სფეროს წარმომადგენლობა ყველა დამეთ ანხმება და განსაკუთრებით სახიებობა, ესეთი რამეა, რომ ანუ სხვა პარალელურ საქმეებს ვერ აკეთებს, ანუ აქრო ხარ შენ, ვეღარ ხარ სხვა რამეში ჩართული და შემოსავლის წყარო მარტო ეს არის. როცა კარგი ცხოვრებაა, მაშინაც კი რა შემოსავალი აქვს. ხომ სახიობს ან კულტურის სფეროს წარმოადგენს საქართველოში და მიტომეტეს ახლა. ბევრ ადამიანს გონია, რომ სახიობს აქ კარგი შემოსავალი. აი, ვინც არის ის და არც არის ჩახედული. შეგიძლია დაასახელო ერთი, აი თქვა, არიღებს მსახიობი ხელფას და ერთ კონკრეტულ გამოსვლაში ერთ ძალიან მიზერულია. ხელფასზე თავი დავნებოთ. ერთ როლში რამდენს, აი ერთ სპექტაკლში რამდენს მსახიობს? 22 წელია ვარ მსახიობი და ჩემი თეატრში ყველაზე მაქსიმუმი ხელფასი ყოფილა 600 ლარი, ყველაზე მაქსიმუმი. სპექტაკლში, ხო, სპექტაკლში 20 პიკი 50 ლარი შეიძლება იყოს. 50 ლარი სპექტაკლი. ესეც საუბარი არის შეიძლება თვეში ორჯერ ქონდეს ეს სპექტაკლი ერთ მსახიობს. რამახში ყვადეს და გურამს აღარაცეც კი? როცა ითვლებოდა რომ მაშინ კარგად იყო საქმე, არადროს არ ქონია დიდი ფული. აი მე დავასახელე კორიფეები, ხო? საქართველოში არასდროს მსახიობ დიდი შემოსავალი არ ქონია, ეს გამორიცხულია. ახლა საბედნიეროდ არის მე კიდე რამდენიმე მსახიობი, რომ გვაქვს ხოლმე დავშოთ გადაღება და მიყვავს რაღაც საღამოები. აი ეს წაყვანები იყო ჩემთვის და იმ სტილის. კი, რომელიც იყო, აი საახალწლო წელი გავიდა ეს პერიოდით, როცა აი ახალი წელი იყო ხოლმე რაღაც ზემ თუ რაღაც თანხას ვაგროვებთ. ესეც არის ხო? ამიტომ მე კიდე ერთი რამე და ვთქვა, აი სახელოვნებოს ფეროს წარმოადგენლების ხედვალს. ხელფასი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მარტო ხელფასიც არ არის. მსახიობი რო ერთი წელი ჩერდება და არ თამაშობს, ეს იგივეა რო ფეხბურთელი გააჩერო ერთი წელი და მერე გადაითამაში გუთრა. აქ ამაზეც უნდა ვიფიქროთ ხალხო, ხო? და მე ვეთანხმები დათოს, რა თქვა. მე ვფიქრობ, თავარი პრობლემა ის არის, რომ არ არის კარგად გააზრებული პრიორიტეტი, კულტურული პრიორიტეტი სახელმწიფოში. მე მაგალითად არ ეწყინოს არავის, მათ შორის ჩემ მეგობრებს, ვინც ახლა თანამდებობებზე არიან, მე არ მახსენდება ან ჩემ თეატრში ან სადმე დეპუტატია მინისტრი ნახო სპექტაკლზე. და ყოველთვის თუ გინდათ ნახოთ სად არის ცარიელი რიგი. ცარიელი რიგი პრემიერე სად არის? სად არის ეს ადგილები ყოველთვის? სადაც დაპატიჟებულია მთავრობის ხალხი და 80% არ მოდის. არ გეჩვენება კახა რომ ეს რაღაცა პოს საბჭოთა გადმონაშთია მენტალური, ნახე, ის რომ აი ყვები შენ ისტორიას რომ რამაშ ხიკვაძეს ამ კორიფეებს, ხო, საღარაძეს არ ქონია დიდი შემოსავალი, თუმცა სხვა კიდე კინოვარსკვლავები, ლეილა აბაშიძე, ხო, ერთ-ერთი ნომერ პირველი კინოვარსკვლავი ჩვენი ქვეყნის, საბჭოთა კინო მათზე აკეთებდა მილიონებს, ხო, პირდაპირ შეიძლება ითქვას, მათ არ ქონდათ ფული. და დღეს მე მგონი აი ეს რაღაცა შლეიფივით გრძელდება, რომ აი კიდე ხო არ არის ანრი გადმონაშთი, აი რაც ახლა კახამ თქვა, რომ რატომღაც აი ეს ტონი არსებობს, რომ არ ვიცი პრემიერაზე ყველაზე ისეთ ყურებად სპექტაკლზე, რომელიც შეიძლება ჩამონათვალში იყოს, რომ რაღაცა ტონია, რომ აუცილებლად მთავრობას უნდა გაუგზავნო პირველი რიგები, ხო? ძალიან უხერხული ტონია ეს. თუ ხედავ რომ არ დადიან, მეორეთ რაღაცა უგზავნო. ეს როდის ხდება, იცი ჩემ ხა, ჩვენ თეატრში არავის არ ხდება ეს პირადად პირდაპირ გეუბნება, არავის არ მოგვიწვევია პრემიერაზე. სახელმწიფო თეატრი 20-ა და დაუშვათ ან სპონსორია ვიღაცა, ან მერიამ დააფინანსა, ბუნებრივია რაღაც შეიძლება ჟესტია, რაღაც კეთილგან პატიჟები. მადლობის. სამწუხაროდ არ დადიან, მაგრამ არ არის დასაზრახი. ხი ხა შეიძლება არ უყვარდეს ადამიანს თეატრი, ხა დასაჭერი ხო არ არის მაგის გამო? ძალიან კარგია რომ ქონოთ ბიზნესმენებთან შეხვედრა, კარგია და სხვა სფეროსთან. რავი, კულტურის წარმომადგენლებთან იყო ესე შეხვედრა, განიხილეს რა ვქნათ როგორ ქნათ. მე მგონი არ ყოფილა და ვეთანხმები ბატონ ზაზას და აი პრეზიდენტმა თქვა გასულ წელს გამოსვლა რო ქონდა და გამიხარდა, არ ვიცი ეს პრეზიდენტს რამდენად შეუძლია, მაგრამ ის რო სხვანაირად შეხვედოთ კულტურას და ეს მეც მოვისმინე და იმედია აი ძალიან სწორია თქვა რომ მოდი კულტურას დროა შეხვედოთ ისე რომ ამას შემოსავლის მოტანა შეუძლია და არა უბრალოდ კულტურა და ასე შემდეგ.